უგათრავად ბატონო, რა უნდა გკითხოთ? ეს ავტობუსები რისთვის დგას სხვაგან იქ შემოდის? რისთვის დგას? ხო, ანუ რისთვის მოიყვანეს? ვერ გეტყვი. ანუ სადმე მიდიან არ ვიცი, ვერ გეტყვი. რა ხდება? ანუ თანამშრომლები რატო სხედან ავტობუსში? ანუ რა ხდება სადმე? ვერ გეტყვით, პრესსამსახურია და მიმართეთ პრესსამსახურს. და პრესსამსახური სად არის? აი, ზევით შენობასთან არ ძალიან. რა, დიდი მადლობა. პრესსამსახურის წარმომადგენელი ხართ? მაინტერესებს ეს ავტობუსები აქ რისთვის არის მოყვანილი და ანუ სად მიდიან? ღონისძიება. რას, ანუ რა? ანუ მაგაზე ინფორმაციას ვერ მოგცემთ. კონფიდენციალურია? ნუ ეხლა ამ ეტაპზე ვერ მოგცემთ ინფორმაციას. ამ ეტაპზე ანუ საზოგადოებისთვის არაა ცნობილი, სად წავიდნენ. არ უნდა გახდეს ცნობილი საზოგადოებისთვის. ცნობილი თავის დროზე, კი ბატონო. თავის დროზე როდის? გახდება მოვალ მაგაზე. ხო და ადგილს ვერ მეტყვით, ანუ სად მიდიან, ან რა ღონისძიებაა მაგას თუ მეტყვით. რა ხო, არა, ვერ გეტყვი ამ ეტაპზე ვერ. და რატო ვერ მეტყვით? ვერ გეტყვით ამ ეტაპზე, გახდება ცნობილი და თქვენთვისაც იქნება და როდის გახდება ცნობილი, რომ როცა გახდება მაშინ. ანუ პრინციპულად არა, ერთი მომიწე ერთ რამ, პრინციპულად რა შუაშია გეუბნები რომ გახდება ხო, ანუ თუ სადმე ღონისძიებაზე მიდიან, ესე იგი საზოგადოებისთვის ცნობილი უნდა იყოს, იქნება საზოგადოებისთვის და მათ შორის თქვენთვისაც გახდება ცნობილი რა. რომელი მიმართულებით მიდის ეს ავტობუსები? ახალციხე. ახალციხეში მიდიან და რა ღონისძიებაა? არ ვიცი. ანუ ანუ დღეს მიდიან ესენი ახალციხეში თბილისიდან, ხო?